მოგესალმებით მეგობრებო, ხართ ლუმ ეიჯი და მოხდით ჩემს არხზე და დღეს მე თქვენ გასწავლით როგორ გავაკეთოთ ძალიან ლამაზი საღდგომო აქსესუარები და მოდით დავიწყოთ. აი აგერ, როგორც ხედავთ, აი ესეთი შედეგი გამოგვივა. მე მგონი ძალიან ლამაზია და მოდით დავიწყოთ. პირველ რიგში ჩვენ დაგვჭირდება A4-ის პატარა ნაჭერი. ეხლა კი მოდი დავიწყოთ ბაჭიას ხატვა. პირველ რიგში დავხატოთ თავი. და ქვემოთ დიდი მუცელი. აი ეს. აი, რა შეიძლება შეგიძლიათ ცოტათი დიდი გააკეთოთ მუცელი, რომ უფრო საყვარელი გამოვიდეს ნამუშევარი. აი ეს. ეხლა კი დავუხატოთ ყურები. ესე და ერთი ყური ჩამოწეული ქონდეს ვითამ. აი ეს. ეხლა კი ფლომასტერით შემოვალოთ კონტური. აი ეს. მოდით. მე პირადად ძალიან მომწონს და ჩემთვის ეს ძალიან ძალიან ლამაზია. ეხლა კი ამოვჭრათ. აგრეთვე აუცილებლად დავუხატეთ ყურის შიდა ნაწილები და გააფერადეთ ვარდისფერ ფერში. ეხლა კი თქვენი გემოვნებით გააფორმეთ, მაგალითად აი ეს. აი ეს. ძალიან ლამაზია. ჩინით შეგიძლიათ აგრეთვე ვარსკვლავი დახატოთ, წრეები და ესე შემდეგ. მე გამე წრეებს დავხატავ. აი ესე. და აქაც შეგიძლიათ დახატოთ. აი ესე. ახლა შეგიძლიათ პატარა დამატოთ. ეხლა კი გავაფერადოთ. აი მე ესეთი ძალიან ლამაზი ბაჭია გამომივიდა. აი ესეთ ლამაზ ფერებში გავაფერადოთ. თქვენ შეგიძლიათ როგორც ფერებშიც მოგწონთ, ისეთ ფერებში გავაფერადოთ. აი ეს ძალიან საყვარელი ბაჭია. ეხლა კი მე თქვენ დაგებშილებებით. აბა